ტრაგიკული შემთხვევა, რომელიც მოხდა შუახევის საავადმყოფოში, როდესაც ახალგაზრდა მამაკაცი ჭრილობის მიღების შემდეგ გარდაიცვალა. ჩვენ წინასწარი მოკვლევა სამინისტროს ფორმატში დავასრულეთ. წინასწარი მონაცემები უკვე გვაქვს. ეს მონაცემები შემიძლია უკვე გაგაცნოთ და შემიძლია მოკლე შემდგომი ნაბიჯების შესახებაც მოგაწოდოთ ინფორმაცია. რაც უკვე გამოიკვეთა ჯანდაცვის სამინისტროს რეგულირების სააგენტოს შესწავლის მიერ, კლინიკაში არ იყო დაცული რამოდენიმე მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, სანებართვო და ვალდებულებითი პირობა, რომელმაც მკვეთრად გაზარდა რისკი. მე ჯერ ვერ ვიტყვი, რომ ეს კავშირში არის ამ გარდაცვალებასთან, მაგრამ მკვეთრად გაზარდა რისკი და შეამცირა ხარისხი გადაუდებელი მდგომარეობების მართვის. აქ არის რამოდენიმე მნიშვნელოვანი პუნქტი გამოკვეთილი, მაგალითად ის, რომ კლინიკის მმართველ კომპანიას უნიბენ დაჭარას ჰქონდა აღებული ვალდებულება, რომ გადაუდებელი მდგომარეობის დროს მათვე უზრუნველეყოთ პაციენტების გადაყვანა უფრო მაღალი დონის მოვლის კლინიკაში. ეს არ განხორციელდა მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მთელი ქრონომეტრაჟი შევისწავლეთ იმ პერიოდში რაიონში ადგილზე იმყოფებოდა რაიონული სასწრაფო დახმარების მანქანა, რომელიც შეეძლოთ ასეთ შემთხვევაში გამოიყენებიათ და გადაეყვანათ ეს ადამიანი, რაც მის გადარჩენის შანსებს გაზრდიდა. პაციენტის შესვლიდან მხოლოდ 40 წუთის შემდეგ არის გაკეთებული გამოძახება კატასტროფის მედიცინის ცენტრში. მანქანა მართალია დაუყოვნებლივ გავიდა, მაგრამ როდესაც კატასტროფის მედიცინის ცენტრი გავიდა, ეს პაციენტი სამწუხაროდ უკვე გარდაცვლილი იყო და ისინი რეალურად სხვა გამოძახებაზე გავიდნენ, როდესაც ბავშვი იყო გადასაყვანი. ამიტომ აპელირება იმაზე, რომ იქ მრავლობითი დაზარალებული და ფორს-მაჟორი შეიქმნა და ამის გამო მოხდა ეს უბრალოდ უადგილოარი. ცალსახად შემიძლია ამ ეტაპზე დავადასტურო, რომ იქ შექმნილი სიტუაცია, რაც გამოიხატება იმაში, რომ არ შესრულდა სანებართვო პირობებით გათვალისწინებული რიგი მოთხოვნებისა, რამაც რისკის ქვეშ დააყენა ქირურგიული და სამეანო გინეკოლოგიური პროფილის პაციენტების მოვლა უკვე სახეზე გვაქვს. რაც შეეხება იმას, რომ რამდენად ამან გამოიწვია მიზეშედეგობრივად ამ ადამიანის გარდაცვალება, ჩვენ პარასკევს ამ კვირის ბოლოს პარასკევს გვექნება პროფესიული განვითარების საბჭო, სადაც უკვე დარგის ექსპერტები იმსჯელებენ ამაზე და უკვე გვექნება, მე ვფიქრობ, პრაქტიკულად სრული სურათი. მე კიდევ ერთხელ გამოთქვამ იმედს, რომ კომპანიის ხელმძღვანელობა გაითვალისწინებს იმ ხარვეს, რამაც მართლაც გაზარდა რისკი პაციენტების უსაფრთხოების, ითანამშრომლებს ჯანდაცვის სამინისტროსთან და პირველ რიგში გაითვალისწინებს მოსახლეობის ინტერესებს. სხვა შემთხვევაში რთული წარმოსადგენელი არის, მაგრამ სახელმწიფოს ყოველთვის აქვს იმისი ინსტრუმენტი, რომ იმისი ლეგალური ინსტრუმენტები, რომ ესეთი შემთხვევები მართოს.